თბილისელმა კოლექციონერმა ბაადურ ქობულიანიძემ დავით კლდიაშვილის დღემდე უცნობი ფოტო იპოვა. სამხედრო მოსამსახურეთა ჯგუფი, სასულიერო ორკესტრი, ჩინიანი, უჩინო და ხანწიანი ხალხი. მარცხნივ მდგომი ახალგაზრდა კაცი იერით ქართველი უნდა იყოს. ბათუმში გადაღებული ფოტო იგივე დროს და იმავე ფოტოგრაფის მიერ. დავით კლდიაშვილი მეუღლესთან, მარიამ მაჭავარიანთან ერთად. 1896 წელი. ორივე ფოტო ალბუმინური ტექნოლოგიით ანაბეჭდი, რომელიც მოყავისფრო შეფერილობას აძლევს ფოტოს. გარდა ამისა ემთხვევა ასაკი, გარეგნობა, სიმაღლე, სამხედრო ჩინი. დავით კლდიაშვილი 1892 წელს 20 წლის ასაკში ჩამოვიდა ბათუმში და თავიდან თოფ იარაღის შემკეთებელი სახელოსნოს უფროსი იყო. თუ იმ დროის მიხეილის პოლკში მოსამსახურეთა სიას გადავხედავთ, ვნახავთ, რომ ქართველი ძალიან ცოტა იყო აქ. ცხოვრობდა ყაზარმაში, სამხედრო ქალაქში, ვოენიგოროდოკში. ამუბანს დღეს მოკლედ გოროდოკს ეძახით. იგი 26 წლის განმავლობაში ცხოვრობდა ბათუმში, აქ დაწერა ყველაზე ცნობილი მოთხრობები. ავტობიოგრაფიული წიგნი ჩემი ცხოვრების გზაზე ძველი ბათუმის საუკეთესო ისტორიაა. დავით კლდიაშვილი 1931 წელს გარდაიცვალა. ბათუმის ძველუბანში არის მისი სახელობის ქუჩა. სახლი მაშინდელი ზღვის და დღევანდელი 26 მაისის ქუჩაზე, სადაც დავითი 1908 წლამდე ცხოვრობდა, დანგრეულია. მის ადგილას მრავალსართულიანი კორპუსი დგას.